ის კი არ არის ბიჭობა, როს გამაგრებდნენ, ხმაგრობდე. ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, თავისთავად ახვარგობდე. არც ის მგონია ბიჭობა, ვისაც ერევი არ ჩობდე. ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, რომ სხვის დამრჩვალსა სწამლობდე. მითხარ, ვის უთქვამ ბიჭობად დამჩაგვრელებსა სწყალობდე? აბა ბიჭობა ის არის, დაჩაგრულთათვის წვალობდე. არც რა ბიჭობა ეგ არის, მაძღარი ხმღერდე, ჰგალობდე. თავი მოჰქონდე სხვებზე და მის გამო გვძღვარობდე. გოსნობას არ ვის აცლიდე, მუდამ ჰკვეხდე და სცხარობდე. ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, მშიერ მწყურვალიც ჰგალობდე..